რადიომედ FM წარმოგიდგენთ. რა შესაძლებლობები აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს? რამდენად დაცულია მათი უფლებები? როგორია სახელმწიფო პოლიტიკა ამ მიმართულებით? მოусმინეთ ექიმებისა და ფსიქოლოგების რჩევებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, მშობლებს, სახელმწიფო სტრუქტურებისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს. საავტორო გადაცემა ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. მაია ასაკაშვილთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. მე ვარ მაია ასაკაშვილი. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემებია ემოციური სფეროს დარღვევის მქონე პირები, მათი შემეცნებითი და მოტორული უნარების განვითარება, მათი შეფასება, ქცევის მართვისა და ეფექტური სწავლების სტრატეგიები, არავერბალური ინტელექტუალური საკვლევი ტესტის ტონი 4-ის ადაპტირება საქართველოში, საერთაშორისო გამოცდილება და რეკომენდაციები. გადაცემის სტუმრები არიან მაკლეინის ასოციაცია ბავშვებისთვის დამფუძნებელი ქალბატონი ქეთი მაკლეინი, ფსიქოლოგიის დოქტორი, სტუმარი ამერიკიდან, ჩვენი საპატიო სტუმარი. მოგესალმებით და ასოციაციის დირექტორი ბატონი რეზო ჩინჩალაძე. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა. Thank you very much. Დიდი მადლობა. Thank you very much to come to guest our radio. Your experience, it's important for us. Thank you very much. Thank you, Maya. მაკლეინის ასოციაცია იყავით აქტიურები, დასვით შეკითხვებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, მე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომრებს 2421003, დაგვირეკეთ, გააქტიურდით, დაგვიკავშირდით, პირდაპირ ეთერში გადაცემა შეეცდება პასუხი გასცეს თქვენს ყველა შეკითხვას. მაკლეინის ასოციაცია ბავშვებისთვის არის არასამთავრობო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც დაკომპლექტებულია პროფესიონალებით, განათლების ფსიქოლოგებით, ნეიროფსიქოლოგებით, ოკუპაციური თერაპევტებით. რა არის მაკლეინის ორგანიზაციის მისია? რამ გადაწყვეტინათ ქალბატონო ქეთი თქვენ მოგმართავთ ამ ორგანიზაციის დაფუძნება? რამდენადაც ცნობილია, მუშაობს ეს ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან კავკასიის რეგიონში. Maya, we're a charity-oriented NGO. We are funded by a private organization in the U.S., and our mission is to help vulnerable children and adults. ჩვენ ვართ საქველმოქმედო ორიენტაციის მქონე არასამთავრობო ორგანიზაცია. ჩვენ ვართ დაფინანსებული ამერიკაში არსებული კერძო ორგანიზაციის მიერ და ჩვენი მისია არის გაუწიოთ დახმარება შეჭირებულ ბავშვებს და უფროსი ასაკის ადამიანებს განსაკუთრებით ყურადღებარი გამახვილებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. And mainly we work with not just disabled but street children, the elderly, oftentimes children with poverty, we help them with scholarships. გარდა შეზღუდული შესაძლებლობებისა, ჩვენ ასევე მუშაობთ ეგრეთ წოდებული ქუჩის ბავშვებთანაც, სხვადასხვა პრობლემების მქონე პიროვნებებთან, ასევე ხაში შესულ ადამიანებთან, ზოგადად ყველა იმ პიროვნებასთან, ვისაც ჩვენი დახმარება შეიძლება დაჭირდეს. ქალბატონო ქეთი, თქვენ ბრძანდებით პროფესიით ფსიქოლოგი, დარგის პროფესიონალი, არაერთი სამეცნიერო შრომის ავტორი. თქვენი ორგანიზაციის ძირითადი სამიზნე ჯგუფია განვითარების, ქცევისა და ემოციური სფეროს დარღვევის მქონე პირები. რამ განაპირობა თქვენი ამ სამიზნე ჯგუფით დაინტერესება? You are a specialist of this field, so what caused interest in work in Georgia? In this field. I came to Georgia because my husband got a job. He was country manager at the World Bank. მე ჩამოვედი საქართველოში, რადგანაც ჩემი მეუღლე მუშაობდა საქართველოში, მსოფლიო ბანკის წარმომადგენელი იყო იმ დროს საქართველოში. I'm an educational psychologist, and pretty soon many people heard about. I had a private practice,
But because my husband had been a Peace Corps volunteer in Ethiopia years ago, we had Peace Corps parties at our house. მე ვარ თვითონ განათლებით ფსიქოლოგიის დოქტორი, განათლების ფსიქოლოგიის დოქტორი, ნამუშევარი მაქვს დიდი ხანი თვითონ ბავშვებთან როგორც სკოლაში, ასევე განათლების სისტემაში ამერიკაში. რადგანაც ჩემი მეუღლე ახალგაზრდობაში იყო ამერიკის მშვიდობის მოხალისეთა წარმომადგენელი, თავის დროს ეთიოპიაში იმყოფებოდა ის. ჩვენ ძალიან ხშირად გვქონდა ურთიერთობა ამჟამინდელ საქართველოში ყოფ მშვიდობის მოხალისეებთან და როდესაც მათ შეიტყვეს ჩემი შესაძლებლობების შესახებ ჩემი პროფესიის შემდეგ მათ მთხოვეს დახმარების აღმოჩენა ამ სფეროში. So I met a Peace Corps volunteer who wanted me to come and help him in rural Georgia to develop a program for disabled. And at that point, I hadn't been to rural Georgia at all. I'd only been in Tbilisi. ერთ-ერთი ასეთი მშვიდობის მოხალისე დამიკავშირდა მთხოვა რომ დახმარება აღმოჩინა ასე ვთქვათ სოფლად არსებული პრობლემების მოსაგვარებლად შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. And when I arrived, Rezzo was also came to translate. As I arrived, news had gotten out in the Zestaponi region. There were 26 villages that some specialist was arriving, and there were people lined outside the building holding their children like this, wanting me to tell them what doctor to go that would cure their child or what pill to take. And I was, at that moment, I realized that Georgia needed a lot of help related to disabilities. ჩვენ მიპატიჟებული ვიყავით ზესტაპონის რაიონში და თავიდანაც თლად კარგად არ იყო გავრცელებული ინფორმაცია ვინ მოდიოდა რომ ეს ფსიქოლოგი იყო და არა ექიმი შესაბამისად როდესაც ჩავედით დაგვახვედრეს რიგი მშობლების რომელსაც ეჭირათ ხელში პატარა ბავშვები სხვადასხვა ასაკის სიკვდილის ბავშვები, მაგრამ სხვადასხვა პრობლემების მქონე ბავშვები და ყველა ელოდებოდა რაღაც განსაკუთრებით ექიმს, სპეციალისტს, რომელიც ან რაღაც რეცეპტს გამოუწერდა, ან უცბად პრობლემის გაათავისუფლებდა მაგათ ბავშვს. და აი მაშინ მე მივხვდი იმას, რომ საქართველოში ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი შესაძლებლობის მქონე პირებთან მათი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. მოგხსენებთ ქეთი, როგორ მიმდინარეობს განვითარების, ქცევისა და ემოციური სფეროს დარღვევის მქონე პირთა შემეცნებითი და მოტორული უნარების შეფასება? როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი თქვენს ქვეყანაში, ამერიკაში? გთხოვთ გაგვიზიაროთ საერთაშორისო გამოცდილება ამ მიმართულებით. თქვენი მოსაზრება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. How work with how evaluation is provided and how work with children and people with disabilities in US and in Georgia. Yes. In the US, let me start with the US. In the US, we have a law called the Individuals with Disability Education Act. ჩვენ ამერიკაში გვაქვს შესაბამისი კანონმდებლობა შესაძლებლობებთან დაკავშირებით. And in this act, it's federal law that all children with disabilities are supposed to receive services. ამ კანონმდებლობის მიხედვით ყველა ადამიანი, რომელსაც აქვს შესაძლებლობები, უნდა მიიღოს შესაბამისი სერვისები. And they're supposed to receive services up to their ability level. და ეს სერვისები უნდა მიიღონ მათი შესაძლებლობების შესაბამისად. So it doesn't matter what the child's disability is, he receives service starting from the age of 2 or 3 through the system all the way till he's 22 years old. და მიუხედავად იმისა, თუ რა სახის არის პიროვნების შესაძლებლობები, ის ღებულობს სახელმწიფო სერვისებს, ეს არის სისტემური სერვისი, დაწყებული დაახლოებით 2-3 წლიდან 22 წლის ასაკამდე. So starting when a child is 2 or 3, we identify them if we feel that they have severe disabilities, and we put them in a preschool.
შესაბამისად როგორც კი მოხდება იდენტიფიცირება პრობლემის, ის ბავშვი ხდება სისტემის ყურადღების ქვეშ, იწყება ყველაფერი იმით, რომ ის ხდება შესაბამისად ცოტა სხვანაირი სისტემა, ვიდრე ჩვენთან სკოლის წინა, ესე იგი საბავშვო ბაღი არა, ეს არის სკოლის წინა მოსამზადებელი. ანუ სკოლამდელია. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება. And we feel, and we evaluate the child. We look at when we evaluate a child, we look at his intellectual level. ჩვენ ვიწყებთ შეფასებას, ჩვენ ვამოწევთ მის ინტელექტუალურ განვითარების დონეს, his academic level, მისი math, reading, აკადემიური განვითარების დონეს, his independent living skills, like tying his shoe, being able to hold a spoon, make his own bed. მისი დამოუკიდებელი ცხოვრების უნარების განვითარებას, როგორც ვთქვათ, ჩაცმა, ზონარის შეკვრა, ასე შემდეგ. We look at his behavior and social interactions. ჩვენ ვაკვირდებით მის ქცევას, მის სოციალური ურთიერთობის შესაძლებლობებს. And then we write an IEP, and the IEP is it's basically like your document that documents exactly what this child's ability is, its academic skills, its independent living skills, and what goals we're going to set for this child. დაკვირვების შემდეგ ჩვენ ვქმნით IEP-ს, ეს არის ინდივიდუალური განათლების გეგმა, ეს არის უკვე დოკუმენტი, რომელშიც არის დაფიქსირებული ის მდგომარეობა შემოწმების მომენტისთვის, რა სიტუაციასთან არის საქმე და ხდება დაგეგმვა სამომავლო მუშაობის. And we have meetings with the parents, the principal of the school. Everybody contributes to writing the IEP. იქმნება შესაბამისი სამუშაო ჯგუფი, სადაც მონაწილეობს სკოლის დირექტორი, ფსიქოლოგი, მშობელი, ყველა ის პირი, ვინც მონაწილეობს შემდეგ ამ ბავშვთან მუშაობაში. In Georgia, when we first arrived, there was not any systematic approach to disabilities. Now there are some programs. We've seen a lot of growth. როცა ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, მაშინ ჯერ იწყებოდა საქართველოში მუშაობა ამ მიმართულებით, ძალიან მცირე იყო მუშაობა, მაგრამ ეხლა საკმაოდ საინტერესო პროგრამები უკვე დაინერგა, რასაც ძალიან გვახარებს. And there has been some information shared. However, there's still not a real systematic approach to working with the kids in terms of evaluation and placement. მაგრამ ეხლა რო შევხედოთ ყველაზე დიდი პრობლემა რაშიც არის, ეს არის არ გვაქვს სისტემური მიდგომა თვითონ ბავშვის შეფასების და შემდეგ მისი განთავსების შესაბამის ადგილზე, თუ შესაბამის სერვისებში ჩართვის კუთხით. Oftentimes we go into schools, we hear, and we're in the rural area a lot, you have to remember this. We talk to directors, they all know that they're supposed to have inclusive education, but they're not quite sure what that means. ჩვენ ბევრ შემთხვევაში ძირითადად ჩვენი სამუშაო ტარდება თბილისის გარეთ და როდესაც მივიდიოთ რომელიღაცა სოფლის თქვა სკოლაში, ყოველთვის სკოლის დირექცია და თანამშრომლ მასწავლებელმა იციან, რომ ინკლუზიური განათლება უნდა განხორციელდეს, მაგრამ თლად ბოლომდე გათვითცნობიერებული არ აქვთ რას მოიცავს ის. ანუ საზოგადოების ინფორმირებულობა მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა, ქაბატონო ქეთი, თქვენ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ კანონმდებლობასთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს რა არის სახელწოდება ამ კანონმდებლობის, რომელიც არეგულირებს, ეხლა ბრძანა ცოტა ხნის წინათ ქაბატონმა ქეთიმ ამერიკაში არსებობს ასეთი კანონი, რომელიც არეგულირებს ანუ სისტემურ მიდგომას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართებაში და როგორ ხდება ამ სისტემური დაგეგმვა, ანუ გარდამავალი პერიოდის დაგეგმვა სკოლის შემდგომი განათლების. აი რა ხდება 22 წლის შემდგომ თქვენს ქვეყანაში? You just mentioned that in US you have laws about which are regulating development of the person with disabilities, and after that what kind of law is this, and after that what is how transition of a person with disability happens after school
during this from the moment You mean when when did he they is when receive he is services? when he is at this school, and what happens after 22? Okay, that's a really good question. ძალიან კარგი კითხვაა, მადლობთ. First of all, the way the law states is that every child gets a free, appropriate public education. პირველ რიგში, რასაც კანონმდებლობა მოითხოვს, ეს არის რომ ყველა ბავშვმა უნდა მიიღოს უფასო მისი შესაძლებლობის შესაბამისი განათლება. In the least restrictive environment, and what that means is that the least restrictive environment is a regular classroom. That's the least restrictive. So you always try to keep a child in a regular classroom. ეს განათლება ბავშვმა უნდა მიიღოს მისთვის ყველაზე ოპტიმალურ გარემოში და ყველაზე უფრო ოპტიმალური გარემო ეს არის ჩვეულებრივი საკლასო ოთახი სხვა ბავშვებთან ერთად. So that often can't happen. We often have children that have to have special services. So often they're in a special classroom, but they're pulled out maybe for reading or for writing during the regular class hour. They're here from 9 to 3, 8 to 3 in the classroom with regular kids, but because they can't keep up, say if an intellectual delayed child can't keep up with the reading and writing, he goes out to a special teacher for that. რა თქმა უნდა, უპირველეს სკოლისა ბავშვები არიან საერთო კლასში, მაგრამ ზოგ შემთხვევაში ხდება, რომ ჩვეულებრივ ბავშვებს ვერ მიყვება შესაძლებლობის მქონე ბავშვი და ამ შემთხვევაში მისი ჩართვა ხდება სპეციალურ კლასში, შეიძლება ძირითადი დროის განმავლობაში ის იყოს ჩვეულებრივ კლასში, მაგრამ კონკრეტული დავალებების შესასრულებლად ის შეიძლება იყოს გამოყვანილი და სხვა კლასში მოხდეს მასთან მუშაობა ცალკე. And if that child cannot be in a regular class because of his behavior or his significant disability, then we have alternative programs. For example, intellectually delayed. At a certain point, many of those kids can't be in a regular classroom, so we have a whole program just for them. მაგრამ თუ ბავშვს პრობლემა არის უფრო ქცევის და ძალიან მძიმე ინტელექტუალურ დარღვევასთან არის საქმე, ამ შემთხვევაში მათთვის ცალკე პროგრამით მიმდინარეობს მუშაობა, იქ უკვე ცალკე კლასში ხდება მუშაობა. And many of those kids, those programs are in regular school, so they still are able to interact with regular children. და ეს ყველაფერი სამუშაო ტარდება ჩვეულებრივ სკოლაში და ბავშვებს აქვს შესაძლებლობა რომ ჩვეულებრივ ბავშვებთან მთელი დღის განმავლობაში გქონდეთ ინტერაქცია. If they can't be in that program because their behavior or their disability is even more severe, then we have special schools that we send them. The state has to pay for them. They're very expensive schools, so they don't send many children to these schools. მაგრამ თუ ძალიან მძიმე არის მდგომარეობა ქცევიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში არის უკვე სპეციალური სკოლებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ეგ უფრო ნაკლები ბავშვი ხდება. როგორ ხდება სკოლის შემდგომი განათლება თქვენს ქვეყანაში? ინკლუზიური აი სკოლის შემდგომ რა ხდება, როგორ ხდება ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე მოზარდთა ჩართულობა, სოციალური ინტეგრაცია, ან სახელობო გადამზადება, აი ამ მიმართულებით როგორ მუშაობენ ამერიკაში? What about vocational trainings after 22? Well, we start vocational training actually in high school. It's in their IEP. If a child has the ability to get out in society, usually the mild or moderate mental retardation are the kids that I'm usually thinking about, or some minor disabilities, then we start a vocational program in high school, and it's in their IEP exactly what they're going to be doing. პროფესიული მომზადება პირველ რიგში არის სასკოლო პროგრამის ნაწილი, მასზე მიდის მუშაობა თვითონ სკოლის პერიოდში და რა თქმა უნდა ყოველთვის არის გათვალისწინებული განვითარების მდგომარეობა, უნარების განვითარება, გარდა ამისა არის გათვალისწინებული ინტელექტუალური განვითარების დონეც ქცევის და უმეტესწილად იწყება აქ სკოლაში.
For example, mild mental retarded and moderate mental retarded people can work in grocery stores, they can work in many shops, and so they would have a supervisor from the school system go with them, show them how to do the work. Is it stacking food on shelf? Is it sweeping the floor? Is it helping people load their groceries into the car? შეფერხების შემთხვევაში შეუძლია თავისუფლად იმუშაოს მაგალითად რომელიღაცა სუპერმარკეტში იქ სხვადასხვა სამუშაო შეასრულოს შეიძლება იმუშაოს საკიდლების ჩალაგებაზე პარკებში ჩალაგებაზე ან შეიძლება პროდუქციის განლაგებაზე იმუშაოს თაროებზე ან შეიძლება რაღაც დახვეტაზე ეს ბავშვი ან ბავშვების ჯგუფი მიდის ორგანიზაციაში სამუშაოდ სკოლის სისტემის წარმომადგენლის ზედამხედველობით. And they will do this until age 22. ამას ისინი აკეთებენ ახლობით 22 წლის ასაკის პერიოდამდე, როდესაც ისინი ისევ სასკოლო სისტემას ეკუთვნიან. So the goal is to make these people as independent as possible, and therefore they can earn money for themselves and their family. მიზანი ამ მომზადების არის რომ ბავშვი გახდეს რაც შეიძლება დამოუკიდებელი, რომ შეძლოს შემდეგ დამოუკიდებელი ცხოვრება. And afterwards, they often will either go back and live with their families, or they have what's called halfway houses, where they have housing for people with disabilities. 22 წლის შემდეგ ისინი ან ბრუნდებიან ისევ და სახლში ცხოვრობენ თავის მშობლებთან, ან აქვთ სახელმწიფო უზრუნველყოფს მათ უფასო საცხოვრებლით, სადაც ისინი ცხოვრობენ დამოუკიდებლად და ასევე აგრძელებენ მუშაობას იმ სხვადასხვა ადგილზე, სადაც თქვათ მანამდე პრაქტიკა ჰქონდათ მიღებული. And maybe there are 10 people in this house, and they have house parents who live there with them. Maybe they trade, maybe have shifts, and they make sure that their needs. But the people living there, the people with disabilities, they have to do all the work. They have to keep the kitchen clean. They have to provide the meals, and what the staff does is help them so that they can again live as independently as possible. მათ შეიძლება იცხოვრონ მცირე საოჯახო ტიპის სახლში, ვთქვათ 8 ადამიანმა ერთად, რომელიმე ზედამხედველის ქვეშ, მაგრამ სულ მთლიანად მთელი სამუშაო საოჯახო უნდა გაკეთდეს თვითონ ამ ბავშვების მიერ. ისინი ალაგებენ სახლსაც, ისინი ამზადებენ საჭმელს. ანუ არა, აი ამ მათი სახელობო მომზადება, აი რა იმ პროფესიების შერჩევა მათ საჭიროებებზე მორგებული, რომ ამ გზით მოხდეს მათი გასვლა შრომით ბაზარზე. What about vocation training according to the different specialities based on their own different possibilities and It's based on their strengths. For example, autistic children often have really good skills at computers. So maybe the people starting in high school, the special education person would help them find some work working with computers. If it's a person, a woman maybe who has an interest in sewing, maybe there's a workshop or a factory nearby where that's being done. So in other words, the job is catered to the person's strengths and weaknesses. You don't have somebody with autism who has poor social skills, working in a place where he has to interact with people all the time. Instead, he would be better maybe at computers or working in a music studio or something related to what he can do. ყოველთვის სპეციალობის შერჩევა ხდება პიროვნული მონაცემების და შესაძლებლობების მიხედვით. ალბათ სპეციალისტთა გუნდის შეფასების მიხედვით. ეს ყოველთვის ეს ყველაფერი ხდება მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში ინდივიდუალური გეგმის მიხედვით. და გარდამავალი პერიოდის დაგეგმვაც ალბათ. მთლიანად ეს ხდება ამის მიხედვით და თუ ვთქვათ პიროვნებას შეუძლია ადამიანებთან ურთიერთობა, მაგალითად ახლა აუტიზმის სპექტრის დარღვევის მქონე ადამიანს, როდესაც მას აქვს პრობლემა სოციალური ურთიერთობების, ის უფრო უკეთესად შეასრულებს რაღაცა საქმიანობას, ვთქვათ, კომპიუტერთან და
ცალკე რაღაც გარკვეული დავალებების შესრულებას, ვიდრე ის გაუშვათ ადამიანებთან ყოველდღიურ ურთიერთობაში. როდესაც თქვათ მაგალითად რომელიღაცა პიროვნებას შეუძლია რომ რაღაც სამუშაო შეასრულოს და თქვათ შეკეროს, ამ შემთხვევაში შეიძლება ესეთი დავალება შეასრულოს და არა ვთქვათ სხვა მიმართულებით წავიდეს. We don't have too many vocational programs like you have in Georgia where there's more you go to a center and you learn skills. The more there's concentration on getting them out into society and find something they can do there and do the skills that are needed for society. And so there's the only places I can think of where there are actually vocational centers are usually for the more severe disabled people who, are disabled. They often don't even have language. They can barely walk, and they have machines where they make cards, and it's pretty supervised. But the mild and moderate intellectually delayed, they are usually out in society finding a job that will fit them. And people are usually pretty happy to, try to find something for them. იგი თუ შედრებით სუბუქი შეფერხების შეფერხების მქონე არის ადამიანი ჩვენთან ხდებაო მათთვის უფრო საზოგადოებაში ჩართულობის განვითარება და ისეთი სამუშაოების მოძებნა რაც მათ აძლევს საშუალებას ყოველდღიურ ინტერაქციაში და თუ განსხვავებით ვთქვათ საქართველოსთან სადაც ჩვენ ვცდილობთ საქართველოში ხდება უფრო ყველა მიმართულების განვითარება და ასე შემდეგ. ჩვენთან ამერიკაშიო ხდება უფრო მეტად თუ მძიმე შეფერხებებთან არის საუბარი, ამ შემთხვევაში ხდება ადამიანის უფრო სპეციალიზაცია რაღაც კონკრეტული მიმართულებით. მაგრამ ძირითადად თვითონ ადამიანს აძლევენ შესაძლებლობას მოძებნოს თავისი შესაბამისი სფერო, რომელიც მისთვის იქნება მისაღები და უფრო მეტად ჩართული ყოველდღიურ საზოგადო ცხოვრებაში. One thing to remember is one of the goals in the school system, a child with mild mental retardation, for example, by the time he graduates from high school, we would expect him to read at a 6th grade level, which is the level you read newspapers. A child with moderate mental retardation would be reading at the 4th grade level. So they already have math and reading skills. ჩვენი სისტემის მიხედვით, ამერიკული სისტემის მიხედვით, ბავშვი, რომელსაც აქვს სუბუქი შეფერხება, მისგან მოელიან რომ სკოლის დამთავრების მომენტისთვის ის შეძლებს მისი წაკითხვის უნარი მაგალითად იქნება დაახლოებით მე-6 კლასელი დონეზე. თუ მას აქვს რაღაც საშუალო დონის შეფერხება, ამ შემთხვევაში დაახლოებით მე-4 კლასის დონეზე არის მოლოდინი. შესაბამისად ხდება ჩართვა მე დაგეგმა მისი მომავლის. სმენელი. ჩვენს ქვეყანაში რეფორმირების პროცესი მიმდინარეობს, გავედნო ქეთი, ჩვენ გადავდივართ ჯანდაცვის მოდელიდან სამედიცინო მოდელზე. ამ შემთხვევაში ჩვენთან არსებობს 18 წელსევით ადამიანებისთვის დღის ცენტრის სახელმწიფო პროგრამა და უახლოეს მომავალში იგეგმება ტრანსფორმაცია, ანუ დღის ცენტრთან ერთად რომ დაინერგოს ალტერნატიული სერვისები, როგორ მოხდეს ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე პირთა სოციალური ინტეგრაცია. თქვენ როგორც სპეციალისტი, ფსიქოლოგიის დოქტორი, რა რეკომენდაციას მისცემთ სახელმწიფო სტრუქტურებს, ვისაც ხელეწიფება ამ გადაწყვეტილების მიღება? In Georgia, we are moving from medical treatment into the model, to the social model. So, what do you think can be put in to be done by government in this direction? How to make this transformation? Well, one, the government, I think, I'm not sure I can answer that question the way it was presented, but one thing I do know is that when about disabilities and moving into that direction is the government itself needs to be educated on what that means and develop programs based, they need to be trained. One thing we notice is that
oftentimes the people who the government wants to be trained are the people who are the lowest people, the daycare center people, the people in the schools. When we try to train directors or try to train people higher up, they always say they're too busy. But yet they're the ones who make the policies, and they're the ones who develop the programs. And if they're not educated either in the medical model, the social model, they need both. I mean, all of it's good. But they need to be educated from the very top, and then start educating, first the minister, then the people under the minister, then the directors, and develop a whole plan. ახლა ზუსტად მიჭირს შედარების გაკეთება რა არის ამჟამად დაგეგმილი და როგორი მიმართულებით მიდის, მაგრამ ერთ რამეს რასაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ვაწყდებით არის ის, რომ საჭირო უფრო კარგად გათვითცნობიერება აი ამ პრობლემის და საერთოდ აი ამ სფეროსი, როდესაც ჩვენ ვმუშაობთ ადამიანებთან, ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველთვის მოთხოვნილება ტრენინგებზე და თუნდაც არის უფრო გამახვილებული ყურადღება ყველაზე დაბალ დონეზე, სადაც ვთქვათ უშუალოდ მასწავლებელი არის ან სერვისის მიმწოდებელი, მაგრამ აი პოლიტიკის შემქმნელი ადამიანების ტრენინგში ჩართვის პროცესი ძალიან რთულია ჩვენთვის, მაგალითად ყოველთვის თავის არიდება ხდება. აი ეს მიმართულება, რომ პოლიტიკის შემქმნელი ადამიანების უფრო მეტად ჩართულობა ამ მომზადების პროცესში და სატრენინგო პროგრამებში ჩართულობის ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა გაბატონო ქეთი, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების შესაბამისად და შესაბამისი სასწავლო გარემოს შესაქმნელად აუცილებელია ისეთი საკვლევი ინსტრუმენტის გამოყენება, რომელიც ზუსტად გაზომოს მათ შემეცნებით უნარებს, იმისთვის რომ მოხდეს მისი ადაპტირება თვითონ ამ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე. თქვენმა ასოციაციამ განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით და ნებრასკას უნივერსიტეტის პროფესორის მკვლევარ დელ ჰარნიშის გუნდის ხელმძღვანელობით თქვენ ახორციელებთ არავერბალური ინტელექტის საკვლევი ტესტის ტონი 4-ის ადაპტირება საქართველოში. რა უპირატესობა აქვს ამ ტესტს სხვა არავერბალურ ტესტებთან შედარებით? ძირითადად როგორი შეზღუდვის მქონე პირებთან იქნება შესაძლებელი მისი გამოყენება? What is providing work on Tony and what is importance of Tony and the Ministry of Education? Okay. The TONI is a test of nonverbal intelligence, and as a psychologist in the U.S., I use this quite frequently with children who were either immigrants who had no English language, or children with disabilities, because they either had problems with physically, like they couldn't use their hands, or they had trouble with doing things quickly. It's a nonverbal test with no time limits and no motor component. Tony 4 არის ინტელექტუალური შეფასების It's an IQ test. შეფასების არავერბალური ტესტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ არ მოითხოვს ბავშვისგან არც საუბარს, არც მოტორული განვითარებას, ის მხოლოდ და მხოლოდ ბავშვის ინტელექტის გამოვლენაზე არის და მისთვის არის შექმნილი. ძალიან მოსახერხებელი არის მისი გამოყენება, როგორც ვთქვათ, ეროვნული უმცირესობებთან ურთიერთობის, რომელთანაც ენის პრობლემა არის და ასევე საკმაოდ ძლიერი შეზღუდვების შემთხვევაში. And I got interested in this test here in Georgia for a couple of reasons. One, there isn't really any kind of intellectual test that's been normed in Georgia. ჩვენ დავინტერესდით ამ ტესტით იმის გამო, რომ ჯერჯერობით საქართველოში ზოგადად არის პრობლემა არსებობის ინტელექტურის შეფასების ტესტის არ გვაქვს ესეთი ოფიციალური ტესტი. And people with disabilities here are all treated as if, oftentimes are all treated like they have no intelligence at all. და ძალიან ხშირად გარკვეული შეზღუდვების მქონე პირი არის ხოლმე საერთოდ იგნორირებული და საკმაოდ ცუდი გარკვეული როგორც საერთოდ ინტელექტის არ მქონე. So as a way to identify children who maybe needed more than what they're getting, this first started because we were working in quite a few institutions here in Georgia,
And I noticed that the way children are placed were sort of, I call it the eyeball method. Well, he looks like he should be in this institution, and he doesn't, he looks like he should be in that one that's more severe. But when I go to these institutions, I look at some of these kids and I think, if I had an IQ test, I think I could prove he could be pretty successful in a regular school. ჩვენი გამოცდილების მიხედვით ჩვენ სხვადასხვა ორგანიზაციებთან გვიწევს ურთიერთობა და ვხედავთ რომ არ არსებობს რაღაც გარკვეული სისტემური მიდგომა და პროფესიონალური განსაზღვრა თუ რა მდგომარეობა შეესაბამება ეს კონკრეტული ბავშვი. ძირითადად უფრო მეტად ხდება უბრალოდ ესეთი თვალით განდაწყვეტა რომ აი ეს ბავშვი უნდა იყოს ამ ჯგუფთან და ეს სხვა ბავშვი უნდა იყოს რომელიცაც სხვა ჯგუფთან. როდესაც რომ გქონდეს ჩვენ ადაპტირებული და უკვე მოქმედი ტესტი საქართველოში შესაძლებელი იქნებოდა რომ უფრო პროფესიონალურად და უფრო კარგად დაგვენაწილებინა ბავშვები რომ მათი განვითარება უფრო კარგად ყოფილიყო დაგეგმილი. A lot of the so the reason this test is it's a systematic approach to identifying. First of all, if in institutions, it would help to say, well, these kids can learn this and these kids can learn this, but instead of treating them all exactly the same. In addition, also just for other children too, you need to have a starting place. If you even have a vocational program, you need to know, well, what is this child? What's he capable of doing? Should I be pushing him more or should I not be pushing him more? We need to know this information for developing programs. And it's also a very short test. It only takes 20 minutes to administer. ეს ტესტები ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ პირველში განისაზღვროს ბავშვის შესაძლებლობები და ამის მიხედვით მოხდეს უკვე დაგეგმარება მისი მომავალი განვითარების და არ მოხდეს ინდივიდუალიზაცია მასთან მუშაობის, რომ არ მოხდეს უფრო ზოგადი მიდგომა, უნდა იყოს აბსოლუტურად ინდივიდუალური მიდგომა და ამ შემთხვევაში უფრო კარგი შედეგები იქნება. We need a lot more tests. This is only the beginning. This is my first test. There's going to be more after this. ეს არის პირველი ტესტი, რომელსაც ჩვენ ვამუშავებთ ახლა საქართველოში და მომავალში ჩვენ უფრო დიდი ტესტების და უფრო დაწვრილებითი ტესტების დამუშავებას ვაპირებთ. ძალიან დიდი მადლობა. როგორ ხდება მუშაობა ამერიკაში განვითარების შეფერხების, ქცევისა და ემოციური სფეროს დარღვევის მქონე პირებთან, მათ ოჯახებთან, რა რეკომენდაციას გაუწევდით ჩვენ სპეციალისტებს და ასევე მშობლებს ამ მიმართულებით? How US work is done with people with different disabilities, emotional disabilities, and what kind of recommendations would we give to parents and specialists who are working and supposed to work with this with children with both behavioral and emotional. Behavior and emotional, the severe. That's a really difficult question. It's behavior management is of course a very, very important problem with many children with disabilities, but also when it becomes itself a disability. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რადგანაც ჩვენ გვხვდებით ქცევის დარღვევას ძალიან ბევრ შესაძლებლობის მქონე პირთან ძალიან ადვილია რომ მოხდეს აი ეს ასე ვთქვათ განებივრება შესაძლებლობის მქონე პირის და შემდეგ ეს უკვე პრობლემას ვქრის მომავალში მასთან მუშაობაში. We have special schools for children with severe behavior and emotional disabilities. ამერიკაში ჩვენ გვაქვს სპეციალური სკოლები, მათთვის ვისაც აქვს განსაკუთრებით რთული პრობლემები ქცევა. It's based on very, very rigid behavior management with the children have to earn every single privilege. სადაც ხდება საკმაოდ მკაცრი პროგრამის მუშაობა, რომლის მიხედვითაც ბავშვმა უნდა დაიმსახუროს ნებისმიერი პრივილეგია თავისი კარგი ქცევით. And this is a way to get them to be more rule focused, to take responsibility. ეს აძლევს საშუალებას მათ რომ განუვითარდეთ პასუხისმგებლობის გრძნობა და შესაძლებელი იყოს მათი ჩართვა. And then they get rewards for following the rules. და ისინი ყოველთვის იღებენ
წახალისებას წესების დაცვასათვის. The goal, of course, is to get them back to a regular school, but if their behavior or emotional problems are so severe, then they stay in this school. And actually, the behavior and the emotional are treated a little bit different. Kids with just severe behavior problems are treated just the way I described. Children with severe emotional problems often have a similar program, still very behavior management oriented, but of course there's a lot more psychological support. Often medication is used. უპირველესი მიზანი მუშაობის ამ ბავშვებთან არის პირველ რიგში რომ ისინი იქნან დაბრუნებული ჩვეულებრივ სკოლაში. მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს პროცესი საკმაოდ გართულებული არის და ხშირად ისინი აგრძელებენ დარჩენა სპეციალურ სკოლებში. და თავრესი ის არის რომ ხდება დაყოფა და ორი სხვადასხვა პროგრამით მიდის მუშაობა ქცევის პრობლემების მქონე პიროვნებებთან და ემოციური დარღვევების მქონე პირებთან. ძირითადი მიდგომა რა თქმა უნდა ერთი და იგივეა. გარემოში მუშაობა მათთან, მაგრამ ემოციური დარღვევების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მანდ უკვე ჩართული არის როგორც ფსიქოლოგის უფრო მეტი მუშაობა, ასევე მედიკამენტური დახმარება. Because the goal is, of course, to live in society, and at 22, they can no longer get services, so we have to do what we can up until then. And oftentimes, children with emotional problems, they come from family problems and lots of other issues. Same with the kids with behavior problems. And so, we work very hard and try to be the parents that they never had and develop what skills we can. The kids with emotional problems often have biologically based emotional problems like depression, anxiety, bipolar disorder, and of course the medication is very, very important in those disorders. უმთავრესი არის ის რომ ხდება სასკოლო პერიოდში ან 22 წლამდე ხდება მუშაობა იმ მიმართულებით რომ მომზადდეს ბავშვი დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. როდესაც უკვე მას არ ეყოლება ძალიან ესეთი ძლიერი ზედამხედველი, როდესაც ის სახლში დაბრუნდება, როდესაც დამოუკიდებელ ცხოვრებას გააგრძელებს და აქ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია რომ რაც შეიძლება უფრო უკეთესად მოხდეს მისი ადაპტაცია საზოგადოებაში. Sometimes if they get better, they can go live in what's called a group home, where the group home it's like a little institution in the fact that they have all the same services about behavior, but they're allowed to go to public school. And then, but they have to return to the group home. That's a less restrictive environment. ზოგჯერ ისე ხდება რომ კომბინირებული მიდგომაც არის თან სკოლაში შეიძლება დადიოდეს ბავშვი, თან შეიძლება ქონდეს ესეთი ცალკე დამატებითი სერვისი, რაღაც ჯგუფური თერაპიის და ჯგუფური მუშაობის მათთან. ძალიან დიდი მადლობა. ქეთი, საზოგადოებაში დამკვიდრებულია მცდარი შეხედულებები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში. მედიის როლი ფასდაუდებელია, მას დიდი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია საზოგადოების ხედვისა და დამოკიდებულების შეცვლაზე. მაკლეინის ასოციაციამ შესანიშნავად შეაფასა მასმედიის საშუალების მნიშვნელობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცხოვრებაში და დააფინანსა ჟურნალ იმედის გამოცემა. რას გვეტყოდით ჟურნალ იმედზე და საერთოდ მედიის როლზე საზოგადოებრივი აზრის ტრანსფორმირების პროცესში? Importance of media in general life and the spreading of information. What about journal which Mark started to found? Emeti, which is the journal that Mac helped start, is a first attempt to reach, it's a wonderfully written magazine, and it was developed to share the life of the disabled and give lots of opinions and resources and share stories. And იმედი პლუს ეს არის ძალიან კარგად მომზადებული კარგად შედგენილი ჟურნალი, რომელიც ჩვენი პირველი ჩვენი ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს და ამიტომ ამოვუდექით მას მხარში. ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა რომ მოხდეს მიწოდება ინფორმაციის როგორც ფართო საზოგადოებისთვის, ასე განსაკუთრებით დაინტერესებული პირებისთვის.
And we're hoping to share it in the rural areas where we've started parent groups. We have started some parent groups in the rural area and we want them to know more information. ჩვენ იმედი გვაქვს რომ შევდეთ გამოვიყენოთ ეს ინფორმაციის გავრცელებისათვის სოფლად, სადაც ჩვენ მშობელთა ურთიერთმხარდამჭერი ჯგუფების შექმნა დავიწყეთ, სადაც ხდება მშობლების შეხვედრა და პრობლემების გაზიარება ერთმანეთს. But that's just the beginning. One thing I noticed being in rural Georgia is no matter how isolated you are, everybody has a TV set. ეს მხოლოდ დასაწყისია ამ მუშაობის, იმიტომ რომ ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ერთი რამე ნამდვილად ფაქტია, რომ რაც უფრო შორს არ უნდა წახვიდე თბილისიდან, ყოველთვის სადღაც არის ტელევიზორი და ინფორმაციის მიწოდება ძალიან მნიშვნელოვანი ამ ადამიანებისათვის. Or the radio, and so getting information out using every form of media is really, really important. It's better than the way we're doing it now, trying to drive out to different areas, giving training to 15 or 30 people. You know, we like doing that, but more information needs to get out, and it needs to get to the faraway places that's way far away from Tbilisi. Those people really have no connection to disabled services. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ ტრენინგები, ჩავატაროთ შევკრიბოთ 10, 15, 20 ადამიანი, მაგრამ მედიას შეუძლია ნახევარ საათში ჩაატაროს ისეთი უშველებელი სამუშაო, რაც პატარა ჯგუფს არ შეუძლია მთელი წლის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასასრულის მიუახლოვდა. მოკლედ თუ შეიძლება გითხრათ თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ, როგორ აპირებს მაკლეინის ასოციაცია თავის საქმიანობის გაფართოებას? რა გეგმები გაქვთ? Plans for the future, MAC is going to continue work and extend its work. What we're going to do? Yes. I really, our beginnings, I like to go back to our beginnings. Our beginnings were the outreach program in the rural areas. To me, that's a very important part of what I want to do in the future. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესე დასაწყისისკენ წასვლა იქითკენ, საიდან ჩვენ დავიწყეთ მუშაობა საქართველოში, ანუ სოფლად მუშაობა იქ, სადაც რეგიონებში დიახ, იქ სადაც ყველაზე ნაკლები არის სერვისი და შეიძლება შეუწყოთ იქ სერვისების ჩამოყალიბებას. And improve the capacity, make higher the capacity of others. We have all master and doctoral level professionals in our office, and we want to use them to hire, to educate people who are already in the field to have much better skills. ჩვენი სურვილია რომ შევქმნათ რესურსები იქ, სადაც რესურსების ნაკლებობა, ხელი შეუწყოთ რესურსების განვითარებას, მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაძლებლობის სფეროსთვის პროფესიონალების არსებობა, იგივე როგორც ფიზიოთერაპევტების, მეტყველების თერაპევტების, ოკუპაციური თერაპევტების. ჩვენ გვინდა ადგილობრივი კადრების კვალიფიკაციის ამაღლებას შეუწყოთ ხელი. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სამწუხარო ჩვენი საეთერო ძალიან საინტერესოა თქვენთან საუბარი და თქვენი გამოცდილების გაზიარება, მაგრამ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ გვინდა დავემშვიდობოთ ჩვენ მსმენელს, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ქეთი, თქვენ ძალიან საინტერესო და ესეთი მნიშვნელოვან თემებზე გაამახვილეთ ყურადღება და თქვენი რეკომენდაციები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Thank you very much, Keti. და მე ვემშვიდობები ჩვენ მსმენელს, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ ხუთშაბათამდე. მადლობა ყურადღებისთვის. Thank you for inviting me. Thank you very much. Participate our radio broadcast, Men of Different Possibilities. Thank you very much. Thank you.